სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის აზრით, სკოლებში მანდატურების ინსტიტუტის საკითხი შესასწავლია. ბავშვების აღზრდაში განსაკუთრებული პასუხისმგებლობა მშობლებს, ეკლესიასა და სკოლას ეკისრება და მათი ახალი თაობის სიყვარულით აღზრდაზე უნდა იზრუნონ. ჩვენ კი ამას ყურადღებას არ ვაქცევთ ზედამხედველებად ეგრეთ წოდებული მანდატურები დავუნიშნეთ. ისინი კი აზრდიან ბავშვებს, აქცევენ მათ ენის მიმტანებად თავიანთ მასწავლებლებსა და მეგობრებზე. ამიტომ ეს საკითხი შესასწავლია. შიშით ვერ გავზრდით შვილებს, მხოლოდ სიყვარულით და კეთილი სიტყვით უნდა აღზარდოთ ისინი, ბრძანა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა. უწმინდესმა და უნიტარესმა ილია მეორემ დღესვე თბილისის ნომერ 17 საჯარო სკოლის უმცროს კლასელები, პედაგოგები და მშობლები დაალოცა. განსაკუთრებული პასუხისმგებლობა ეკისრება მშობლებს, ოჯახს, ეკლესიას და სკოლას. მაგრამ ჩვენ არ ვაქცევთ ამას ყურადღებას და დავუნიშნეთ ისეთი ზედამხედველები, რომელიც სკოლებში ეგრეთ წოდებული მანდატურები, რომელიც იაზრდიან ჩვენ შვილებს, აღწევენ მას რაღაც ენის მიმტანად, მიაქვს არასასიამოვნო ენა თავის მასწავლებლებზე, თავის მეგობრებზე. ამიტომ ეს საკითხი კიდევ შესასწავლია.